მარიკა გილოცავ დაბადების დღეს. ლიფტის ფულს ვაგროვებთ. მეც გილოცავ მარიკა, ნაგვის ფულს ვაგროვებთ. დიდი მადლობა. საიდან გაგახსენდათ? როგორ თუ საიდან გაგვახსენდა მარიკა? დღეს საღამოსთვის საჩუქარიც გვაქვს მომზადებული. ხო? ხო. ხო. დღეს საღამოს შემოიარეთ. ისეც არაფერს არ ვაკეთებ, მაგრამ თქვენ მაინც შემო. აი რა ვიცი თუ დრო გამოვნახე შემოვალთ. მოვიტან მე ხა ფულს მოგცემთ, შემობრძანდით თქვენ. ხო. აი რა ბიჭია? ხო, ისა, აი დათო გაიცან ჩემი მეზობლები არიან, თამარი და ქეთევანი. დათო ჩემი ბიძაშვილი. გამარჯობა. ლაპარაკობს კიდეც. უკაცრავად მე მითხარით რამე? არა მე დავშვიდი, აი ფული აიღეთ. ეს ფულია საღამოს გელოდებით, ძალიან გთხოვთ არ დაიგვიანოთ და შემობრძანდით. მოვალ. კარგად იყავით, აბა საღამომდე. კარგად. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.